მოგესალმებით დადგა კვირა დღეს აღამოს 10:30 მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ეს ადამიანი ვინც ამ გადაცემას ელოდებოდა ვისაც რა ვიცი ვინც მარტოობას აშინახართ ან უცხოეთში ხართ ან პატიმრობას აშინა ყველას ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვოთ და იცოდეთ რომ ყველაფერი იქნება კარგად უბრალოდ არ უნდა აყვეთ არ უნდა რაღაცა მოვლენები არ უნდა დაგაბკოლოთ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ხა მე არანაირ საკითხს არ შევეხებიტო დღეს თელი დღე ყველა რაღაცებს მეკითხება და საერთოდ ეგეთ რაღაცა სამზარეულოს ჭოვრებს და რაღაცებს არ აყვები და იმაზე ვისაუბრებთ და ჩვენთვის არის სასარგებლო აუცილებლად და აუცილებლად ვისაუბრო ისეთ რაღაცებზე რაც ჩვენ გვარგებს და არ გვავნებს პირიქით და ანუ мама თეიმურაზე მყავს ქორიძე სტუმრად რომელიც რა ვიცი სულ გვახარებს ხოლმე თამსტურებს მადლობას გიხდით мама მობზანებისათვის და მოწვევისათვის ბედნიერ მშვიდობიან და სიყვარულით სავსე დღეებს უსურვებს სრულიად საქართველოს და მთელ კაცობრიობას სიყვარული იყოს ჩვენს გულებში უკუნისამდე დიდი მადლობა მამაო და თუ შეიძლება მამაო ესეთი კითხვა რომ რაღაც ადამიანის ცხოვრებაში ხდება ხოლმე ესეთი რაღაცეები რომ რაღაცნაირად ყოველთვის ცდილობს ეს ცხოვრება რომ რაღაცნაირად ყველა განიკითხო ყველას დაშორდე ყველას რაღაცა ხინჯი უპოვო ყველას ზე მაღლა იდგე ყოველთვის შენი მთელი საქციელებით შენი რა ვიცი ყოფაქცევი და ასე შემდეგ და რა უნდა გავითვალისწინოთ ამ შემთხვევაში იმიტომ რომ რაღაცა მგონია რომ ეს რაღაცა უფრო საქმე რო არ გაქვს მეტი სხვა ამით რაღაცა განაპირობებს სხვის რაღაც დაკნინებას სხვის რაღაცა პატარა მიზეს მაინც რომ რაღაცა გაადიდო ამიტომ შენში რომ იგივე ეძებნ შეიძლება არ მოგეწონოს ეს ყველაფერი და ამით ჩვენ ყველაზე ცუდი ისაა რომ ღმერთშორდებით და რა უნდა ვქნათ რა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ცხოვრებაში რომ აი რაღაცა არ ვიქცეთ იმათ რომ რაღაც ესეთ მდგომარეობაში არ ჩავარდეთ რომ რაღაცა ჩვენ ცხოვრების არ ვიცი და სულ სხვისთვის გვცალი ერთი ძალიან საზარელი სენი შეხრია კაცობრიობას საუკუნეების მანძილზე ეს არის განკითხვის სენი რომლის წყარო რომლის სათავე არის ამპარტავნება არის თითქმის ყველა უმრავლესი მანკიერების სათავე ასე არის განკითხვის შემთხვევაში ხშირად ადამიანი არ უყურებს საკუთარ თავს ხშირად ადამიანი არ იხედება ღრმად საკუთარ გულში საკუთარ გონებაში საკუთარ ფიქრებში საკუთარ ზრახვებში არ უყურებს ამას და უკვე ადვილი ხდება მისთვის ისაუბროს სხვაზე ადვილი ხდება მისთვის გაარჩიოს სხვისი ცხოვრება ადვილი ხდება მისთვის ურჩიოს და თქვას ვინ როგორ უნდა მოიქცეს მაგრამ რეალურად რომ შევხედოთ საკუთარი ცხოვრება შეიძლება სულაც არ იყოს მოწყობილი კარგად მაგრამ ჩვენ ვიწყებდეთ სხვისი ცხოვრების მოწყობას ეს არის რაღაცნაირი სულიერი აშლილობა რომელიც თითქოს მთელ კაცობრიობას გვჭირს რომ ჩვენ ვცხოვრობთ არა საკუთარი ცხოვრების განხილვით და განსჯით არამედ სხვა ადამიანის ცხოვრებით მისი განხილვით მისი განსჯით საოცარია ვფიქრობ ხოლმე თუ როგორ ვაპატარავებთ ჩვენს სარწმუნოებას ჩვენივე ცხოვრებით რაოდენ სულძელია რაოდენ მოსიყვარულია ღმერთი რომ ღმერთი ელოდება ყველას უძღებ შვილს ელოდება თითოეულ უძღებ შვილს გაშლილი ხელებით ელოდება რომ გულში ჩაიხუტოს და ჩვენ კიდე რას ვაკეთებთ ამ დროს სულაც არ ვფიქრობთ დავემსგავსოთ ღმერთს და ყველა გულში ჩავიხუტოთ არამედ პირიქით ვიწყებთ სხვისი ცოდვების სხვისი მანკიერებების წარმოჩენას საოცარია თუ დავფიქრდებით ერთი წამით მაინც რომ დავფიქრდეთ რომ ღმერთი ისე განსჯიდეს სამყაროს და ისე განსჯიდეს ადამიანებს როგორადაც განსჯით ჩვენ აი წარმოიდგინეთ ღმერთი რომ იყოს ჩვენნაირი რას გულისხმობ ჩვენნაირი ღმერთი რომ იყოს ისეთივე განსჯელი როგორადაც ჩვენ განსჯით ერთმანეთს წარმოგიდგენიათ ვინმე საერთოდ შეძლებდა ცხონებას ვინმე იქნებოდა ბედნიერების წიაღში ვერავ მაგრამ დიდება უფალს რომ უფალი სწორედ ყოვლად მოწყალე მამაა და ისე არ განსჯის როგორ ჩვენ განსჯით ისე არ განიკითხავს როგორ ჩვენ განვიკითხავთ ამიტომაც უმაღლესი რამ გითხრა უფალმა საოცარი რამ გითხრა ღმერთმა რომ იყავით ისეთები როგორიც მამაი ჩემი ზეცათა ისრულარს ეს არის უფლის სიტყვები უმაღლესი მოწოდება რომ იყავი ისეთი როგორიც ღმერთია საოცარი სიტყვები მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ ჩვენ გვინდა რომ ღმერთიც ჩვენი მსგავსი ადამიანი გავხადოთ მაგრამ არა მსგავსი ბუნებით არამედ ხასიათებით მსჯავრით განკითხვით ხშირად გაიგებთ ხო აი ღმერთი დასჯის ეს არის ირიბი წყევლა ადამიანისა რომ ღმერთი დასჯის ესე იგი რაღაცნაირად გინდა შენც რომ ღმერთი გახადო ისეთივე მსჯავრის მატარებელი ისეთივე მსჯავრის დამდებელი ადამიანზე როგორიც შენახარ და ამ ყველაფრის მშობელი არის ამპარტავნება იმიტომ რომ თავდაბალი ადამიანის გულში არ არის განკითხვა ამპარტავნების თავარი ყველაზე ძლიერი საცეცი ამპარტავნების არის სწორედ განკითხვა ყველაზე ძლიერი საცეცი რომელსაც აი პირდაპირ
გულში, სულში თესავს და ამ განკითხვით უკვე იმ ადამიანს კი არ გაყვარებს, არამედ პირიქით გაძულებს და გაღვევინებს ყველაზე უმთავრეს მცნებას, რომელზეც უფალი გვეუბნება, რომ გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს ადამიანი. ადამიანის სიყვარულს გაშორებს განკითხვის სოდვა და ამ ყველაფრის მშობელი არის თავად ამ პარტავნება. იმიტომ რომ იმდენად საკუთარ თავშია ჩაკეტილი დღევანდელი კაცობრიობა და დღევანდელი ადამიანი, რომ აი ეს ეგოიზმი ძალიან ძლავრია და ამ ეგოიზმით უკვე იშვება ჩვენში ის, რომ სხვა არ არის ჩვენზე უკეთესი და ვიწყებთ უკვე სხვის ძაგებას, ვიწყებთ სხვის განკითხვას, სხვისი ცოდვების, სხვისი შეცდომების წარმოჩენას. ძალიან ადვილია წარმოაჩინოს სხვისი შეცდომა. ეს ძალიან მარტივი, ეს არის ეშმაკის საქმე, ხო? ეშმაკიც ამას აკეთებს, სწორედ რომ ცუდს ეძებს ადამიანებში, მაგრამ საღმრთო საქმეა კარგი ეძებო ადამიანებში. განა ილუზიაში ვიცხოვროთ, რომ არაფერი ცუდი არ, როგორ არა, უამრავი ცუდი ხდება ჩვენს გარშემო, ძალიან ბევრი ცუდი ხდება, როგორც ეკლესიის წიაღში, ეგრე ისევე ეკლესიის გარეთაც, ნებისმიერ სტრუქტურაში, ნებისმიერ სისტემაში, მთელ კაცობრიობაში, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ცუდი ხდება, მაგრამ ძალიან ბევრი კარგიც ხდება და არჩევანი უკვე არის ადამიანზე. ეშმაკი ამ ყოველივედან, მთელი კაცობრიობის ამ მონაპოვარიდან, ცუდიდან თუ კარგიდან ეშმაკი ცუდს არჩევს და ცუდზე აკეთებს აქცენტს, ხოლო ღმერთი და ქრისტიანი კარგს უნდა ეძებდეს და კარგზე უნდა აკეთებდეს აქცენტს. და თუ დაინახა ვინმე შეცდომილი, და თუ ნახა ვიღაც, ვინც უშვებს შეცდომას, ხო, უნდა ილოცოს მისთვის. კი არ უნდა განიკითხოს და მოედანზე კი არ უნდა იყვიროს, რომ მან შესწოდა, არამედ პირიქით, გულში ჩაიხუტოს, ჩაიკრას, მივიდეს თუ რაიმე ისეც აშავებს და აკეთებს, რომ მიუღებელია, ხო, მივიდეს და უთხრას მას სიყვარულით, რომ ჩემო საყვარელო ძმაო, ეს არ არის მისაღები. ხოლო შემდგომად ამისა უკვე ილოცოს მისთვის, რომ ის ადამიანი დაადგეს ქრისტეს გზას, როგორც ჩვენ გვმართებს, რომ ჩვენ თვითონაც დავადგეთ ქრისტეს გზას. ადვილია მიუთითოს სხვას, მაგრამ ძალიან რთულია ჩვენ მიუთითოთ საკუთარ თავს, მაგრამ სხვისი სწავლება, სხვისი განსწავლა უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავით უნდა დავიწყოთ და საკუთარი თავის განსწავლით და საკუთარი თავის შეცნობით უნდა დავიწყოთ სხვა ადამიანზე საუბარ თუ სხვა ადამიანის განსწავლა. დიახ, და თუ დავიწყებთ ჩვენ თავის შეცნობას, მე მგონი სხვისთვის ვეღარც მოვიცილით ხვის გასაკითხად და თუ შეიძლება მამაო, ჩვენ ყველა ვარ ძალიან დიდი მასწავლებლები, რაღაცა პროფესორები, ყველა ხვის საქმეში რაღაცა გენიოსია, მაგრამ რამდენად ადამიანს შეუძლია სხვას მიუთითოს, სხვას უთხრას, სხვაზე თქვას, რამ როცა თვითონაც არის გამოსასწორებელი, ხო ადამიანი, მაგრამ მეორეს მხრივ ეხლა სხვა შეცდომა თუ არ უთხარი სხვას რამე შეცდომაზე და მაგაზე დაფიქრდი, ეგრე მაშინ შენც ჩამდენი ხარ რაღაცის და ანუ ყველა მაშინ მოძღვარიც იტყვის, რომ აუ იცი რა არის, მე შეიძლება ვიყო ამ ცოდვის და მაშინ ხმას არ მოხდა. ამდენად მისაღებიანი, იმიტომ რომ აი მაგალითად მე სრული უფლება აქვს, მაგალითად ვისაც ჩადენილი აქვს რაღაც ცოდვა, იმ ცოდვაზე თუ მეტყვის ვიღაცა ვიცი რა არის, მე ვიყავი ქურდი და ცუდია ქურდობა არ ქნა ან რაღაცა ნარკომანი ან რაღაცა, ხო? არ ქნა. შეიძლება რომ ვისწავლო ამი და მივიღო. აი ამ შემთხვევაში მამაო, როგორ ხდება, რამდენად უნდა მოусმინო ამ ადამიანს და სად შეიძლება ესეთი ადამიანებს მოусმინო, იმიტომ რომ აი გარკვეულწილად მაგალითად ეკლესიაში როცა ცუდი ადამიანი რაღაცას ამბობს, მისას არ ისმენენ, თუნდაც მართალი თქვას, ხო? მაგრამ აი გარეთ ცუდი ადამიანი რო ამბობს, შეიძლება ამისგან ისწავლო. სიტყვაზე ამბობენ ხოლმე ქუჩაში მაგალითად ისწავლე ამისგან როგორი არ უნდა იყო, მაგრამ ეკლესიაში თუ ვიღაცას რეპუტაცია არ აქვს იმ ხელას სიტყვაზე, ხო? მაგრამ შეიძლება სწორსაც ამბობდეს, უნდა დავიჯეროთ და ვისმინოთ მისი თუ არა. აი ამ შემთხვევაში სად შეიძლება ვიღაცისაგან გაიგო რაღაც, იმიტომ რომ აი რა არის წესიერებაზე უწესო ადამიანი, როცა გელაპარაკება, ვერ მიიღებ. წესიერმა რო გელაპარაკოს, გაგიხარდება, მაგრამ ანუ წესიერები კიდე არ გელაპარაკებენ, იმიტომ წესიერი თავის საქმეშია, თავის წესში არის და ანუ რაღაც ისეთი მომენტი არის. ანუ არეულად არის. აი სად ვის როგორ მივენდოთ, თუ შეიძლება და ვის აქვს უფლება ისაუბროს, იმიტომ რომ აი მაპატიეთ ერთსაც აი პარალელს გავავლებ ძალიან პატარას, იმიტომ რომ აი მაგალითად რაღაც არხები არის, ვითომ ძალიან სიმართლეს გადაგებენ და ძალიან ცუდი ადამიანები არიან, იმიტომ რომ რაღაცა იყენებენ ადამიანებს ძალიან ცუდად ამით და რაღაცა ადამიანის გონება სხვანაირად მართავენ. აი ამ შემთხვევაში აი როგორ შეიძლება სიტყვაზე შეიძლება ამ უწესო ადამიანისაგან თუნდაც შეიძლება რაღაც სიმართლე თქვას რაღაც ნაწილში ლამაზად მოგვაწოდოს რაღაც მიღება ამ ყველაფრის ქრისტიანის თვისება არის ის, რომ ყველგან და ყველაფერში ეძებოს კარგი. უყოლებლივ ყველა ადამიანში არ არსებობს ცუდი ადამიანი. ბუნებაში ჩვენ ცუდ ადამიანს ვერ ვიპოვეთ. უბრალოდ არსებობს ჩვენ ცხოვრებაში რაღაცა მიზეზები, რამაც სხვადასხვა ბოროტებანი გამოიწვია ადამიანის ცხოვრებაში. ცუდი ადამიანი არ არსებობს. ღმერთი თითეული ადამიანის გულშია და თითეული ადამიანის გულს ეხება. ამიტომაც ჩვენ უყოლებლივ ყველა ადამიანს სულ ერთია ის, როგორი ცხოვრების წესით ცხოვრობს, რა
რას აკეთებს, როგორ მუშაობს, პატიოსანია თუ არ არის პატიოსანი. ჩვენ თითოეულ ადამიანს უნდა მოусმინოთ და უნდა ვეცადოთ, რომ თითოეულ ადამიანში ვიპოვოთ კარგი და ეს კარგი გავხადოთ უკვე მისაღები ჩვენთვის. ყველამ შეიძლება ძალიან კარგი სიტყვა გითხრას, ყველამ შეიძლება გასწავლოს. ესაა სწორედ ქრისტიანის თვისება, რომ ის ყველაფერში კარგს ეძებს, უკლებლივ ყველაფერში. ერთადერთი ესე ვიტყვი, ყველაზე დიდი წყარო სანდოობისა ეს ჩვენ ყავს, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელმაც გვითხრა, რომელმაც აღასრულა კიდეც ის, რაც გვითხრა. ეს არის ჩვენთვის მაგალითი. და თითოეული მისი სიტყვა, თითოეული მისი საქმე ჩვენთვის არის ყოველთვის მაგალითი. ეს არის ადამიანი, ღმერთი, რომელმაც მიგვითითა თუ როგორები უნდა ვიყოთ და თავადაც გვასწავლა მთელი თავისი ცხოვრებით, მთელი მისი საქმიანობით თავადაც გვასწავლა როგორ უნდა ვძლიოთ ბოროტებას. და დაგვიტოვა ცნებად ის, რომ ჩვენ ერთმანეთის სიმძიმის ტვირთვით უნდა ჩვენი ჯვარი მივიტანოთ გოლგოთამდე. ასია, ურთიერთად სიმძიმე იტვირთეთ და ესრეთ აღასრულეთ რჯული ქრისტესია რა. აი ეს საოცარი სიტყვები წმინდა წერილსეული, სწორედ ის გამოძახილია, რომელიც მაცხოვარმა ასწავლა საკუთარ მოწაფეებს, საკუთარ მოციქულებს. შეხედავთ მთელი ახალი აღთქმის ისტორიაში და მთელი წმინდა წერილის ფურცლებზე ყველა ფურცელი ჩვენ რო ნახოთ, წავიკითხოთ, სადაც საუბარია იუდაზე. ჩვენ შევხედავთ საოცარ რამეს, რომ მოციქულები როგორი ფრთხილები არიან, როცა ახსენებენ იუდას. საოცარია, რატომ? ჩვენ ვიცით, რომ ეს არის უმძიმესი ცოდვა, რომელმაც დაღიდა ასვაკაცობრიობას, იუდას ცოდვა, ხო? მაგრამ შეხედეთ მოციქულებს, არსად არ ჩანს მათი უსიყვარულობა. არის მხოლოდ ფაქტი აღნიშნული, რომ იუდამ ეს და ეს გააკეთა, მაგრამ ვერსად ვერ ნახავთ იუდას გალანძღულს. ვერსად ვერ ნახავთ იუდას შეგინებულს, ვერსად ვერ ნახავთ იუდას რაღაცა უდიერად და ბილწად მოხსენიებულს. არა, იმიტომ რომ უყვართ მოციქულებს იუდა და მოციქულები სტირიან იუდაზე, იუდას აი ამ დაცემულობაზე. აი ეს არის ქრისტიანული ბუნება, რომ თითოეული ადამიანი საკუთრად უნდა გტკიოდეს. ის დაცემული თუ ფეხზე წამომდგარი, როგორიცა ისეთი უნდა გიყვარდეს. აი ჩვენ სიყვარული გადავასხვაფერეთ, სიყვარული გადავაკეთეთ. როგორი გავხადეთ ეს სიყვარული, რომ ჩვენ ადამიანზე ვამბობთ მიყვარს მაშინ, როდესაც ეს ადამიანი კეთილდღეობაშია. მაგრამ საკმარისი ადამიანმა დაკარგოს კეთილდღეობა, რაღაც პრობლემა შეექმნას, რაღაც განსაცდელი დაუდგეს, რაღაცა შეცდომა დაუშვას და იმ წამსვე ჩვენ ზურგს ვაქცევთ ხოლმე ამ ადამიანს. ანუ სინამდვილეში რა გამოდის? ჩვენ კი არ გვიყვარდა ეს ადამიანი, არამედ ჩვენ გულში იყო ანგარება. ჩვენ მოგწონდა მისი კეთილდღეობა და არა უშუალოდ პიროვნება და ღმერთს პიროვნებები უყვარს და ჩვენს თითოეულმა ქრისტიანმა სწორედ პიროვნებები უნდა შევიყვაროთ. ხშირად რაც ბრძანეთ ჩვენ გვეშლება და გვერევა ერთმანეთში განკითხვა და მხილება. რასაკვირველია, როდესაც ხედავთ, რომ ადამიანი რაიმე სახის ცოდვაშია, რაიმე სახის სულიერ უძლურებაშია, ჩვენ მასთან უნდა მივიდეთ და მას რჩევა უნდა მივცეთ, თუმცა ეს რჩევა უნდა იყოს სიყვარულით. აი რა განსხვავებაა მხილებასა და განკითხვას შორის? ის განსხვავებაა, რომ როდესაც მე სხვა ადამიანს მიუთითებ ცუდზე, მე გულში მისთვის მინდა კეთილი და ამიტომ ვეუნები. ხოლო განკითხვა არის, როდესაც მე გულში არ მიდევს სიკეთე ამ ადამიანის მიმართ, არამედ უბრალოდ მის ცოდვას წარმოაჩენ. სწორედ ეს როდესაც მე ვსაუბრობ ადამიანზე და გულში მე მაქვს სიყვარული მის მიმართ, გულში მე ვტირი მისი ცოდვების გამო, მე ღმერთს ვევედრები მისი ცოდვების გამო და ამის შემდგომად ვეუნები ამ ადამიანს, რომ ეს არ არის სწორი, ეს არ არის ქრისტიანული გზა, ეს არ არის ღვთივსათნოქმედება, ეს უკვე არის მხილება. მაგრამ მე თუ უბრალოდ იმისთვის ვამბობ რაღაცას, რომ მე ჩემი ქრისტეში თანაზიარი ძმის ცუდი წარმოვაჩინო, ეს არის უკვე ამპარტავნება, ეს არის უკვე განკითხვა, ეს არის ის სენი, რომელზეც ამბობს მაცხოვარი, რომელი საწყავლითაც მიუძღვავთ, იმითივე მოგეზღვებათ. ამიტომაც ჩვენ ეს ორი უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან. ერთია როცა ტკივილით, ერთია როდესაც გულში ჩაღვრილი ცრემლებით მიუთითებ ადამიანს საკუთარ შეცდომაზე და ეს სიყვარულის გამოძახილია და უნდა უთხრათ და უნდა მიუთითოთ, ისე როგორც მაცხოვარმა გააკეთა პეტრეს შემთხვევაში, ხო? ერთი გახედვაც კი საკმარისი აღმოჩნდა პეტრესთვის, რომ ფეხზე წამომდგარიყო, მაგრამ როგორი იყო ეს გახედვა? ეს გახედვა იყო გულში ჩაღვრილი სიყვარული უფლისა და ამ თვალებით ანიშნა პეტრე მოციქულს და დაანახა, რომ პეტრე მე შენთანა ვარ, ყველა მდგომარეობაში, დაცემაში თუ აღდგომაში მე შენთანა ვარ და შენთვის ვარ ამ ქვეყნად მოსული. აი ეს არის უკვე სიყვარულით მხილება ადამიანის, ანუ სურვილი იმისა, რომ ის ადამიანი ისევ ფეხზე წამოდგეს, მაგრამ განკითხვა არის ის, როდესაც უკვე შენ თიც გაიშვერ სხვა ადამიანისკენ და აი ეს როგორი ცუდია. აი ამან რამ გააკეთა და შენ გულში საერთოდაც არ გაქვს სიყვარული ამ ადამიანის მიმართ, საერთოდაც არ გაქვს სურვილი რომ გამოსწორდეს და კარგი
გააკეთოს, არამედ პირიქით ერთადერთი განზრახვა გულში წარმოაჩინო ამ ადამიანის ცუდი, რითაც დაფარო უკვე საკუთარი ცუდი და ხაზი გაუსვა იმას, აი მე რა კარგი ვარ. შეხედეთ, აი ეს როგორი ცუდია. ეს არის ირიბი ამპარტავნება, როდესაც ჩვენ თიც ვიშვერთ სხვა ადამიანისკენ და მის ცუდს წარმოვაჩენთ. ეს არის უკვე ირიბი წარმოჩენა იმისა, რომ მე კარგი ვარ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა და თუ შეიძლება მამა ხშირად არის ხოლმე საბაბი და ხშირად ბოროტი ისე აკეთებს, რომ ეკლესია იქნება ეს თუ გარკვეული რაღაცა ნებისმიერი ადამიანი თუ ოჯახის წევრი თუ მეგობარი, ხო? ხშირად ხდება ხოლმე რომ რაღაცა ძალიან მაგრა რომ გინდა რაღაცა კარგი გაინახო ან კარგად მიხვიდე ან კარგი იმას ქნა, გამოიტანო, სულ ხშირად ხდება ხოლმე შემდეგ ამ ბრძოლების შემდეგ ყოველთვის ცუდ კვასტოვებს ხოლმე ანუ შენში შენი ხედვიდან გამომდინარე რა და ანუ ადამიანია იქნება გაკარგინებს, იქ ეკლესიაში იქნება ვიღაცა გაბყოლებს, იქ რაღაცა და ანუ ყველაფერი ხდება ირგვლივ იმისათვის, რომ შენ ვიღაც ადამიანები იქნებიან ეს კეთილის სურველი შენთვის თუ რაღაცა საბოლოოდ რაღაცა მოიძულო ან რაღაცა ნაწყენი დარჯემაძე ან რაღაცა ხინჯი უპოვო, რაღაც პატარა რაღაცა მიზეზი მაინც და რაღაცა ბოლოს თქვენი ურთიერთობა ვერ შედგეს. აი ეს შემთხვევაში რატომ ანუ როგორ უნდა მოვმართოთ ჩვენი თავი იმათ რომ აი ამ ყველაფერს ჩვენ გვერდი აუარო და ისე ვის დარჩეს ისეთივე კარგი ჩემთვის როგორც გავიცანი პირველ დღეს და არა ეხა მეათე დღეს რომ ლანძღავს სიტყვაზე იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე რომ ის ადამიანები ვინც თუნდაც ეკლესიას აქებდნენ 5 წლის წინ შეიძლება დღეს აღარ აქებენ ეკლესიურ ადამიანებზე მაქვს აქ საუბარი ან სიტყვაზე არა ეკლესიურ ადამიანებზეც რომლებიც სიტყვაზე სიგიჟემდე გიყვარდა გუშინ წინ დღედაღამე ერთმანეთის გარეშე ვერძლებდი და დღეს შეიძლება რომ ის ანუ შემოდი არ დადეს ეს რომ როგორ იცვლება ესე ადამიანი იმიტომ რომ გუშინ ესე იყო დღეს ესე აი როგორ უნდა გავექცეთ ამას იმიტომ რომ ეს ხო ალბათ მეც მჭირს ვიღაცასაც ჭირს ვიღაცასთან და ჩვენი სენი არის ის რომ ანუ აი კარგავთ ერთმანეთს იმით რომ ჩვენი ხედვებიდან გამომდინარე ეხა ადამიანი იდეალური ვერავინ ვერ იქნება იდეალური არის მარტო ღმერთი და ის სიწმინდეები რაც ეკლესიას გააჩნია და მომსახურე ადამიანები ჩვენ ვერ ვიქნებით ხო ისეთები როგორი შენ გინდა და ყოველთვის დაკარგავ ჩემი თუ შეხედავ ღმერთს ხო აი ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა გავაკეთოთ რომ იმიტომ რომ ცუდი იარსებებს ყოველთვის აი ის მეგობარში იქნება თუ ნებისმიერ ადამიანში და არ დავკარგოთ აი ჩვენი ხედვა როგორი უნდა იყოს თუ შეიძლება ყველა სამ კითხვას უსვამ და თქვენთანაც ვისარგებლეთ ამით რომ ჩვენ ზიანდებით ისე იმიტომ რომ გუშინ ადამიანი იყო სიტყვაზე დღედაღამე ვაქებდით ერთმანეთს და დღეს გამოვიხედე და შეიძლება ერთმანეთისთვის უცხონი ვიყო და ცუდია ეს ძალიან ცუდია. და აი ამას როგორ გავექცეთ, იმიტომ რომ ეკლესიაში ეგაბყოლებს ხახლა დღეს თელი გუშინ წინ და იმის წინ ყველა ვინც ეზიარებოდა, იმი დაასრულეს რაღაცა ორი რეპორტაჟი გაკეთდა დღეს და მაგი დაასრულეს ეკლესიასთან ურთიერთობა. აუ ეს რა ხდება თურმე ეკლესიაში და მე წავედი. აი შენთვის ხო არის ცუდი რა ვინ კარგავს ამით ეხლა მე ვკარგავ? შენ კარგავ ხო იმას ხო? აი ამ შემთხვევაში ისა რა ქვია აი როგორ გავაკეთოთ აი ამ რაღაცა წვილმანვა რაღაცა ჭანჭიკებმა არ იმოქმედოს ჩვენზე ხო იმიტომ რომ ყველა ადამიანში ნახავთ ცუდს ხო და ყველა ადამიანი შეიძლება ეგრეთ დაკარგო ხო და იგივე ეკლესიაში კარგიც არის და ცუდიც და იმ ადამიანშიც კარგიც არის და ცუდიც ხო და ამ შემთხვევაში ვიღაცები არ უნდა იყვნენ შენი საზომი ეკლესიის ეგ ძალიან ბევრი არის ისეთი ვისითაც კარგად მოზრუნო ხო თუ შეიძლება ბოდიში გიხდით რომ ეკლესიის უპირველესი საზომი არის ქრისტე და ის უცვალებელი და ურყევი და წმინდა სწავლება, რომელიც მათ ხოვარმა დაგვიტოვა. ეს არის ჩვენი საზომი, ჩვენი ორიენტირი, სადაც უნდა გავასწოროთ ჩვენი ცხოვრება, რომლისკენაც უნდა მივმართოთ ჩვენი ცხოვრება. ეკლესიური ცხოვრებისათვის დამახასიათებელია და ვინც იცნობს ეკლესიის ისტორიას, თითოეული ადამიანი დამეთანხმება, რომ მსგავსი მოვლენები ყოველთვის იყო ეკლესიაში. ეკლესიაში, როდესაც იყო სრული სიმშვიდე, სწორედ მაშინ იყო სრული ქაოსი. შეგვიძლია ეს ვთქვათ, იმიტომ რომ მშვიდობა ეკლესიაში, რა თქმა უნდა, ეკლესიური მშვიდობა, ეს არის ღმერთთან მყოფობა, მაგრამ მიწიერ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენ მიწიერ ეკლესიაში ვართ, ხო, მიწიერი ეკლესიის ნაწილი ვართ, ხორციელი ადამიანები ვართ, ცოცხალი არსებები ვართ, რომლებიც არ ვართ დაცულნი შეცდომებისაგან და არ ითხოვს არ უნდა ვთხოვოთ ჩვენ ერთმანეთს უცდომელობას არ უნდა ვეძებდეთ ერთმანეთში, ამიტომაც ცოცხალი ორგანიზმისთვის ყოველთვის დამახასიათებელია სხვადასხვა პრობლემები. ასე არის დღეს ეკლესიაშიც, ასე იყო გუშინ ეკლესიაშიც და შეიძლება ასე იყოს ხვალაც ეკლესიაში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ბუნებრივი. ამის გამო აქ თავარი პრობლემა ისაა, რომ ამის გამო უარის თქმა ქრისტეზე ეს არის უკვე პრობლემა, ძალიან დიდი პრობლემა ჩამოუყალიბებლობაში. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ადამიანს აქვს სწორი ცოდნა, როდესაც ადამიანს აქვს განათლება მიღებული, როდესაც ადამიანმა იცის თუ რა არის ეკლესია, თუ ვინ არის ქრისტე, ის აი ამ
ტკბილს, აი ამ ბედნიერ წიაღს არასოდეს არ დატოვებს ვიღაც ადამიანის გამო. ეს გამორიცხულია სრულიად. გამორიცხული იყო იოანე ღვთისმეტყველს, მიეტოვებინა ქრისტე მაგალითად იუდას გამო. და ასე შემდეგ, უამრავი მაგალითი შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ. არიოზის გამო არასდროს არ დაუტოვებია სხვა წმინდა მამებს ეკლესია და ასე შემდეგ უამრავს მოვიყვან მაგალითს. ანუ ეს ჩვეულებრივი ცოცხალი ორგანიზმია, სადაც არის შეცდომებიც, მაგრამ თავარი ის არის, რომ მისი მისტიური სხეული არის სრულიად წმინდა, სრულიად უბიწო, უშეცდომო და ჩემი ეკლესიაში ყოფნა იმით კი არ არის განპირობებული, რომ იქ იდეალური ადამიანები არიან. არა, მე ეკლესიაში იმიტომ რომ ამ ეკლესიის თავი არის იდეალური, თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ამ ეკლესიის მადლმოსილება არის სრულყოფილი. მე ამიტომ ვარ ეკლესიაში და თუ აი ამ ყოველივეს თან დაერთვის ის, რომ ადამიანებიც არიან აქ იდეალურნი, ეს ძალიან კარგია, მაგრამ თუ ვინმე იქნება ისეთი ვინც რაიმეს აშავებს, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ მე ქრისტეზე უარი მათქმევინოს. როდესაც ღმერთ შეიყვარებ, მასზე უარს ვერავინ ვერ გათქმევინოს. მით უმეტეს ადამიანური სისუსტენი, ადამიანური შეცდომანი, განა ჩვენ რამდენი გვაქვს სხვას რომ არ ვსდიოთ, სხვის შეცდომებს რომ უკნიდან არ უყუროთ და საქვეყნოთ არ წარმოაჩინოთ. განა მე რამდენი მაქვს, უამრავი შეცდომა მაქვს, უამრავი ცოდვა მაქვს, ხომ? მაგრამ მაშინ ესე იგი რა გამოდის, ჩვენ ჩვენი თავიც უნდა დავტოვოთ. თუ რაღაცა ცოდვის გამო, თუ რაღაცა სხვადასხვა ბიციერების გამო მე უარს ვამბობ ეკლესიაზე, მაშინ მე ჩემ თავზეც უნდა ვთქვა უარი და ჩემი თავიდანაც უნდა გავიქცე. ამ კონკრეტულ ადამიანზე ხო, ამ კონკრეტ ადამიანზე, აი რა ერთი ჩვენ ერთი სენი გვჭირს, რომ ერთმანეთში ვეძებთ უცდომელობას და ესე ვერ იქნება, ვერ მოხდება, გამორიცხულია, ჩვენ ვსწავლობთ რომ მივემსგავსოთ ქრისტეს და აი ამ სწავლის გზაზე, აი ამ აღმართზე, რომელ აღმართზე ჩვენი ჯვარი უნდა მივიტანოთ, ხშირად წავიფორთხილეთ, ხშირად დავეცემით, მაგრამ ჩვენ აი აქ არ უნდა ვეძებდეთ ამ აღმართზე მიმავალ ადამიანში ისეთ ადამიანს, რომელსაც ფეხი არ დაუწდება, რომელიც არ წაიფორთხილებს. მე ამ აღმართზე იმიტომ მივყვები ამ ადამიანს, რომ ის არის თავისი სწავლებით, თავისი მადლმოსილებით, ქრისტეს მადლმოსილების მატარებელი, მაგრამ პიროვნულად ადამიანურად შეიძლება მას ფეხი დაუწდეს და მე პირიქით ზემოდან წიხლი კი არ უნდა დავაყოლო, უნდა მივიდე, წამოვაყენო და ერთად უნდა ავიტანოთ ეს ჯვარი აი ამ აღმართზე. ერთად უნდა მივეგებოთ ქრისტეს. მინიმუმ უნდა ისწავლო. უნდა ვისწავლოთ ცხოვრება, მთელი ჩვენი ცხოვრება არის სწავლება, თუ როგორ გავდეთ ქრისტეს. და აი ამ გზაზე ბევრია შეცდომა. ამ გზაზე ბევრია ისეთი საქციელი, რომელიც ღვთისათვის მიუღებელია. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ყოველივე გამოვასწოროთ. უნდა ვეცადოთ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს ძალიან ფაქიზად, ძალიან სათუთად და სიყვარულით, რაც ყველაზე მთავარია. სიყვარულის სული დაიკარგა ადამიანებში. და როდესაც სიყვარულის სული იკარგება ადამიანებში, მერე უკვე მრავალი ბოროტება იშვება. ეშმაკი ცდილობს ადამიანის გონებაში ისე შეაღწიოს, რომ ყველა ადამიანი, ვინც მის გარშემოა, რაღაცნაირად, სხვანაირად, ცუდად დაანახოს, რადგან დაირღვეს ყველაზე მთავარი მცნება სიყვარულისა. ცდილობს ბოროტი, რომ თითოეულ ადამიანში ცუდი გვაძებრინოს, ცუდი დაგვანახოს, რომ გაგვაქციოს ერთმანეთისგან, იმიტომ რომ იცის ერთობას რაოდენ დიდი ძალა აქვს. დაცემაშიც როგორ არის, ერთობა აყენებს ფეხზე დაცემულ ადამიანს, მაგრამ თუ დაცემაში ადამიანს მარტო დატოვებს, შეიძლება ის სასოწარკვეთამდე მივიდეს. ეს თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობაა. ჩვენ ერთი რამ გვაქვს დავიწყებული და არ გვაქვს გათავისებული, რომ ჩვენ ყველანი ერთმანეთზე პასუხს ვაგებთ. პავლე მოციქულის შესანიშნავი სიტყვები, რომ ჩვენ ყველანი ქრისტეს ერთი სხეული ვართ, ხო, მისი ასოები ვართ. ჩვენ ყველანი ერთმანეთზე პასუხისმგებელნი ვართ. მე თუ მტკივა ხელი, ეს ტკივილი შენც უნდა გაწუხებდეს. აქედან გასულ თითოეულ ადამიანს უნდა აწუხებდეს. ჩვენ ერთი სხეული ვართ. ჩვენ ყველანი პასუხისმგებელნი ვართ ერთმანეთზე, ერთმანეთის კარგზე და ერთმანეთის ცუდზე. ეს ყველა საერთო ტკივილია და როდესაც ჩვენ ამას გავიაზრებთ, რომ ეს ყველა საერთო ტკივილია, მერე უკვე ყველაფერი თავის ადგილზე ლაგდება. მერე უკვე ხელის კრას, მერე უკვე რაღაცა ბიციერ და უდიერ მოხსენიებას და თითის გაშვერას კი არ ვიწყებთ, არამედ გულში ჩახუტებას და ერთმანეთის წამოყენებას, ამ ტკივილზე მალამოს დადებას. არა მარილის დაყრას, არამედ მალამოს დადებას. აი ეს არის უსიყვარულობა თავი ყოველივეს. მთელი კაცობრიობა დაიღალა და დაიღალა უსიყვარულობით. საოცარი უსიყვარულობა გვჭირს და აი ამ უსიყვარულობა ისე დაგღალა, ისე გამოგვფიტა, რომ არაფრის ძალა აღარ შეგვჭა. აღარ შეგვჭა ძალა ვაპატიოთ ერთმანეთს. აღარ შეგვჭა ძალა უთხრათ ერთმანეთს შემინდე. აღარ შეგვჭა ძალა რომ უბრალოდ მივიდეთ ერთმანეთთან და თბილად გავუღიმოთ და მოვესიყვარულოთ და დაცემულს ხელი გაუწოდოთ. წამოდექი ძმაო, მეც ყოფილი ვარ დაცემული და მეც ვიცი აი ამ დაცემის სიმწარე. აი მის ძალა აღარ შეგვჭა, იმიტომ რომ დიდი უსიყვარულობით ვარ დაღლილი.
სამაგიეროდ განკითხვის და იმის ძალა შეგვცე, იმიტომ რომ ადვილია ძალიან სხვაზე ესეთი ქილიკი და საუბარი და თუ შეიძლება მამა ხშირად იყო ხოლმე რომ პატიმრებთან დავდიოდი ხოლმე ციხეებში და ეხლა ვიღაცასაც შეიძლება ისინი დამნაშავეები იყვნენ მაგრამ ჩემთვის იყო რაღაცა მასწავლებლებად იქცნენ იმით რომ ანუ ბევრს სწავლობდი იმისა რომ აი სიტყვაზე გარეთ რომ დავდიოდი და ჩემთვის რომ შეიძლება დადგუნული ვიყავი რომ აუ ნახე რაღაცა ისე მათთვის ეს აუცნებო იყო და დანაფიქრები ადამიანები არიან ანუ აუცილებლად რაღაცა ხო უნდა გადაგხვდეს რომ მე დავფიქრეთ ამ ცხოვრებას და თითოეული ადამიანი თითოეული დღე დავაფასო თითოეული ის სიარული ჩვენი გადადგმული ნაბიჯი დავაფასოთ, იმიტომ რომ შე შემთხვევაში ის ადამიანები, ვისაც არ გადახდენია, ძალიან ადვილად საუბრობენ რა, იმ ყველაზე, ვისაც გადახდენია რაღაცა და ვინ სიტყვაზე დაიღუპა ვიღაცას პრობლემა აქვს, ვიღაცას რაღაცა, ხო, ეხა ისი არავინ არ არის, ხო, ყველას რაღაცა უჭირს და რაღაცა პრობლემის ქვეშ არის, ხო და ადვილია ძალიან თუ რაღაცა განსაცდელში ხარ, მე იქიდან უკვე კარგად ხედავ ამ ყველაფერს, რომ მოდი რა, როგორ მოვიცალე ამისათვის. აი ჩვენ მამა ამას როგორ უნდა შევეცადოთ, როგორ უნდა ვთქვათ, რომ იცი არის მე არ უნდა მეცალოს იმისათვის, რომ დღეს თელი დღე დილას წირვა დაიწყო და წირვაზე იდგნენ ადამიანები და გუში რაღაცა გაუშვეს. რაღაცა მეუფეების ის რაღაცა და თელი ყველა მაგაზე ლაპარაკობდა. იმის მაგივრად ამხელა რა დღე გაგითენ და რაღაცა კაის არ ვიღაცა სადღაც რაღაცა ტელევიზიები რაღაცებს ხატავენ, ხო? აი ამის გამო ეხა მთელი დღე ამას და მთელი ცხოვრება, აი ნახე 200,000 კაცი მირეკავს, რა ხდება მან? ნუ რა ვიცი, ამაზე უარესები მომხდარა, ხო? და ამაზე უარესი უკვე ის ხდება, რომ შენ აი ამ ერთმა რაღაცა ინტერვიუ მთელი ცხოვრება აგიწყო და გადაგილაგა და გადმოგილაგა. მეტი უარესი არ უნდა ხდებოდეს. საერთოდ ვერ უნდა ამჩნედე ესეთ რაღაცა სისულელებს და აბსურდებს, ხო სიტყვაზე. იქ ვიღაცა მეუფე ვიღაცას ეჩხუბება იქ პეტრე გამოხდა იქ ის გადახდა გადმოხდა ნუ რა ეს მე რა აი მე ქრისტესთან აი ანუ გეხვეწებით რა მაინტერესებს კიდე რომ ცუდი მღვდელი იქნება თუ კაი მღვდელი იქნება კაი თუ იქნება ძალიან კაი მაგრამ აი მან როგორ უნდა შემიშალოს მე ხელი ღმერთთან ურთიერთობაში თუ შეიძლება რომ იმიტომ რომ ძირითადად ვინც არ მოდის ყველა იყენებს იმას რომ აი მე ტელევიზორში ეს ნახე და ნუ ტელევიზორში ვიღაცა ერთი რეპორტაჟი რომ გაუშვა შენი სული ამით არ ვიცი რატო უნდა იმასქნა საქვი ან შეიცვალოს ან შენი მდგომარეობა თუ შეიძლება მამა აი გეხვეწებით აი რატო უნდა იყოს ეს საბაბი იმისა იმიტომ რომ 1000 შეიძლება კარგი გადიოდეს და ის რატო არ მოქმედებს შენზე მაინც და მაინც აი ადამიანთანაც ეგრე ვართ აი 1000 კარგს იზამს მაგრამ იმ ის ერთი შეეშალა და იმ ერთს არ აპატიებ იმ ერთში ამოუღებს სულ ზუსტად და ის ერთი იქნება საბაბი შენი იმისა რომ ის ადამიანი გძულდეს ან მღვდელი იქნება ეს ნებისმიერი სხვა ადამიანი ადამიანური გონებით, ადამიანური შესაძლებლობით, ადამიანური უნარით, რომ იყოს ეკლესია დადგენილი, დღეს ეკლესია არ იარსებებდა. ჩვენზე რომ იყოს ეკლესიის ბედი და მისი რაობა დამოკიდებული ხომ, დღეს ეკლესია აქამდე ვერ მოაღწევდა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ჩვენ თავში ვატარებთ ძალიან დიდ დაცემულობას. ეკლესია რა არის? ეკლესია არის ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება. ანუ ეს არის ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება. ამ ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტების გზაზე ჩვენ სუსტ და დაცემულ ადამიანებს შეიძლება ძალიან ბევრი გვეშლებოდეს. შეიძლება ბევრ შეცდომებს უშვებდეთ, მაგრამ საოცარია თუ დაკვირვებას ვაწარმოებთ ადამიანური სამართლით, ხომ? დღეს წესით ეკლესია აღარ უნდა იყოს ფეხზე. წესით ეკლესია მრავალი საუკუნის განადგურებული უნდა იყოს ისეთი რამ ხდებოდა ეკლესიის ისტორიაში. საოცარი მოვლენები ხდებოდა. ბარძიმითაც კი წამლავდნენ ერთმანეთს და საშინელი რამ ხდებოდა. ასე ადამიანური ლოგიკით ჩვენ რომ გავყვეთ აი ამ მსჯელობას, მაშინ დღეს ეკლესია უკვე აღარ უნდა იყოს. კარგა ხნის გამქრალი და გაუქმებული უნდა იყოს, მაგრამ დღეს ეკლესია ისევ არის და იქნება უკუნითი უკუნის სამამდე, რადგან იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგი თავად იარს უკუნის სამამდე. ეკლესია არის ქრისტეს მისტიური სხეული. ეკლესია არის ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება და ეს ჭეშმარიტება მწყურია და ეს ჭეშმარიტება მინდა. აი სწორედ ეს არის სურვილი ადამიანისა, რომელიც არის ეკლესიაში. ხოლო აი ამ ეკლესიის წიაღში, აი ამ ოჯახში უკვე ვართ ადამიანები, რომლებიც ისე ვერ ცხოვრობთ, როგორც ეს ქრისტემ გითხრა, მაგრამ ვცდილობთ, რომ დავემსგავსოთ მას. ამიტომაც ჩემი ეკლესიასთან ურთიერთობა იწყება ქრისტესთან ურთიერთობით, იწყება ეკლესიური მადლმოსილების მიღებით. ქრისტეს სისხლთან და ხორცთან მიახლებით. ეს ჩემთვის ყველაზე მთავარია, ყველაზე უმთავრესია, სწორედ ამიტომ ვარ მე ეკლესიაში, იმიტომ რომ ის ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტებაა და არა ადამიანური ნააზრევი. აი ადამიანური ნააზრევი რო იყოს, მაშინ მე აუცილებლად ვიტყოდი, როგორც კი რაიმე პრობლემა დადგებოდა, რომ მე ამ ეკლესიაში აღარ უნდა ვიყო.
მაგრამ ეს არის ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება და მე არ მაძლევს ღვთის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება გონიერ ადამიანს იმის თქმის უფლებას რომ ამ გზას მოვცილდე რამე თუ მე ეს გზა შევიყვარე იმიტომ რომ მე ქრისტე მიყვარს და მის მიერ გამოცხადებული ჭეშმარიტება მიყვარს შევიყვარე ის დაცემული ადამიანი შევიყვარე ის ცოდვილი ადამიანი საკუთარი თავით უპირველეს ყოვლისა საკუთარი ცოდვილი თავი უნდა გვიყვარდეს ჩვენ გვიყვარდეს არა ცოდვა არამედ ჩვენი თავი რადგან ჩვენიდან იწყება სხვა ადამიანის სიყვარულით ჩვენი ცოდვების დანახვიდან იწყება სხვა ადამიანისადმი მიმტევებლობაც ყველაფერი იწყება საკუთარი თავიდან მე ვიწყებ ურთიერთობას ქრისტესთან და მინდა მისი ტკბილი წიაღის წევრი ვიყო, მისი მისტიური სხეულის ნაწილი ვიყო. და ამიტომ ვარ მე ეკლესიაში. ასევე მინდა ჩემს გვერდით მყოფი ყველა ადამიანი იყოს მისი ნაწილი. და ჩვენ ერთად უნდა ვეცადოთ, რომ გავხდეთ ქრისტესნი. ქრისტეს მარადიულ დიდებაში ვიყოთ თითეული ჩვენგანი. ეკლესია არასოდეს არ დაინგრევა. გამორიცხულია მსგავსი რამ მოხდეს. რამე თუ კლდესა ზედა აღშენებული. ქრისტეს სიტყვები არასოდეს არ განკარდება. საუკუნეთა უწინარეს და საუკუნეთა შემდგომად ყოველთვის იარსებებს ეკლესია. რამე თუ ის სწორედ ქრისტესზე დგას, არა? ის დგას იმ სიტყვებზე, რომელსაც ეუნება პეტრე მოციქულს და მისი სახით თითეულ მოციქულს და ეკლესიას, რომ ამ კლდესა ზედა აღვაშენო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მას, ვერ ერეოდიან მას. აი ეს არის ეკლესია. ეკლესია არასოდეს განკარდება. ეკლესია არასოდეს დაუძლურდება თავისი სულიერი მისტიური გაგებით, მაგრამ ჩვენ აი ამ ეკლესიის წიაღში მყოფი ადამიანები შეიძლება დაუძლურდეთ, შეიძლება შეცდომები დაუშვათ, შეიძლება რაღაცა შეგვეშალოს, მაგრამ ქრისტეს და მის ეკლესიას არასდროს არაფერი არ შეშლია, არც შეეშლება და ასე იქნება უკუნითი უკუნისამ. თუ შეიძლება მამა ყველაფერს შეიძლება მიზეზიც შეიძლება თქვა ამით რა ვიცი ამ კითხვას დავსვამ მე ვიცი რომ თქვენ შეიძლება თქვათ იმ ადამიანების ხრიდან რომ კაი თუ ვერ დაფასდა ის იღებს ის ადამიანი და მისაღები არის მაგრამ ადამიანები არა მარტო ეკლესიაშიც მე რასაც უყურებ ვინც დასაფასებელია ჩვენი რაღაცა ცუდი ხედვიდან გამომდინარე დასაფასებელი ადამიანი არ ფასდება დღეს აი მაგალითად რომ გახედო ნებისმიერი ეს ნათლია იქნება თუ ის ხო წინა პლანზე ცუდი ადამიანები ყავთ ცუდი რამხრივ ჭყალებს ცუდი ადამიანი არ არსებობს მაგრამ რაღაც აი თანამდებობის მიხედვით ყავთ ადამიანები ისეთ ადამიანების ხელში არის ასანთი ვის ხელშიც არ უნდა იყოს და ასე შემდეგ არ მინდა კონკრეტულად დავასახელო ყველა ის ადამიანი მაგრამ არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები თუნდაც იმ ეკლესიაში თუ ნებისმიერ სხვა ადგილას ხო მაგრამ არიან დაფასებული აი შემთხვევაში ღმერთი რა შანსად მე ხა ეკლესიაზე არ ვამბობ მარტო არა ეკლესიის იქითაც აი ნებისმიერი სტრუქტურა იქნება სამსახური სადღაც თუ ოჯახი ხო არ არის რა დასაფასებელი ტიპი და არის ოჯახის ცავი და სულაც არ არის ნოლი არის სიტყვაზე სხვა მიცის და ყველა მიცის მაგრამ ნუ ჩააბარეს რა ესეთი რაღაცა ანუ აი ამ შემთხვევაში მამო რატო არ ფასდება დასაფასებელი ადამიანის ფასი საქართველოს არ იცის და მაგიტომაც არის მე რომ გარდაცვლილებს რომ მივტირივართ ხოლმე და სულ მათ წინაშე ვარშირო ვართ იმიტომ რომ აქ ვერ დავაფასეთ ჩვენ თვითონ მოუკლავთ მოუშხამოთ იგივე პატრიარქი თუნდაც ხო პატრიარქს ვერ ვაფასებთ და ვერასოდეს ვფასებთ იმ მამაკს რაც ჩვენ წინაშე გაწია ხო და ძალიან ბევრ სასულიერობის იგივე რა ვიცი ხარ მინდა დავასახელო აქ უამრავი მოდის ისეთი რომელსაც ისე არაფასებენ როგორც იმსახურებენ და მე ვიცი რომ იმსახურებენ აი ამ შემთხვევაში მამო რა აი ეს შეცდომები ხო წინ დაგხვდება და აუცილებლად ხვდება და აგერ სახეზია ხო ის ადამიანები ხა შტერები არ არიან ხო უყურებენ რომ ვიღაცა დასაფასებელი არის ის ვიღაცა ძალიან მაგარი მღვდელი სოფლის მღვდელი ან რაღაცა და არ ფასდება რა და ვიღაცა ბეჟანა დაფასებულია სიტყვაზე აი ამ შემთხვევაში მაპატიოს სახელი რო ახსენი ხო ვისაც ქვია ისე არ მithქვამს რაღაც სიმბოლურად თქვი და აი ამ შემთხვევაში რა უნდა გავითვალისწინოთ იმიტომ მართლა არ ფასდება ის ადამიანის და მე არ ვამბობ მარტო ეკლესიაზე მამო საერთოდ ვამბობ ადამიანებში არ ფასდება აი ძალიან მაგრა რომ იქცევი არ ფასდება ძალიან მაგარი ჟულიკი და აფერისტი და მაგარი ისეთი რო იყო რაღაც თანამდებობაზე რაღაცა და აფასდები მაგრამ ჟულიკი ხარ აფერისტი ხარ ნუ ფასდები რა ეგეთი რაღაცა აი რატო აი ადამიანებს ხო შეიძლება სწორი ხედვა ქონდეს და ის დააფასე ის უბრალოა იმან არ გაყიდა ის ღარიბია ის დააფასე არა იმას დააფასე ვინც არ არის დასაფასებელი საერთოდ როგორ არის რა არის ეს ფასეულობა ზოგადად და დაფასება ალბათ პირობით იცნება ვინ როგორ აფასებს და რა ითვლება ალბათ დაფასებად ჩვენ უფალმა გითხრა საოცარი სიტყვები უკეთ უმე მდევნეს თქვენცა გამოსაჩენად მამაო ხო ხდები აი რომ ჩანდეს ის ადამიანი რასაც ამბობთ მაგრამ აი საოცარია ეს სიტყვები რომ დავფიქრდეთ რას გეუბნება უფალი რომ უკეთ უმე მდევნეს თქვენცა გდევნე ნახეთ რა საოცარია
რომ ჩვენ რა შეგვპირდა ქრისტე? შეგვპირდა მაგალითად იმას, რომ გვექნებოდა გემრიელი პური, ან შეგვპირდა იმას, რომ გვექნებოდა მაგალითად კარგი ცხოვრება, ან შეგვპირდა იმას, რომ გვექნებოდა რაღაცა აგარაკები, სახლები, რაღაც სხვადასხვა რამ. არა, საოცარი სიტყვები გვითხრა. მე თუ მდევნეს თქვენს გდევნე. ამიტომაც როცა რა თქმა უნდა ვამბობ დაფასებას ეს პირობითია და სხვადასხვა განსაზღვრება შეიძლება ჰქონდეს აი ამ სიტყვას და ვინ როგორ უყურებდეს ამას. მაგრამ ქრისტიანი დაფასებულია მაშინ, როდესაც ის იდევნება. საოცარი რატომ? იმიტომ რომ ის საკუთარი მოთმინებით ფასობს. რა არის პირველობის განსაზღვრელი ქრისტიანობაში? რომ იყო უკანასკნელი. საოცარია, მთელი ქრისტიანული სწავლება არის ურთიერთმსახურებაზე აწყობილი. და ადამიანი, როდესაც მსახურობს, ის უკვე დაფასებულია აი ამ მსახურებითვე. მაგრამ სამწუხაროდ როგორია კაცობრიობა, ხო? მძლავრობს სოფელში ბოროტება, მძლავრობს სოფელში ეშმაკი და შეიძლება ითქვას ესე თვის წვერზე სხვათათვის გამოსაჩენად. შეიძლება უფრო მეტი იყოს ბოროტება, ვიდრე სიკეთე. უფრო მეტი იყოს ისეთი ადამიანი, ვინც რეკლამას უკეთებს ბოროტებას, ვიდრე ისეთი, ვინც მოდი ვთქვათ, სიკეთეს აკეთებს და ამ სიკეთით შეიძლება რომ სხვა ადამიანსაც გადავდოთ ეს სიკეთე და პირიქით ის ადამიანი ვყავდეს გამოსაჩენი, ის ადამიანი ავიყვანოთ თვის წვერვალზე, რომელიც სიკეთეს აკეთებს, რომ სხვისთვისაც მისაბაძი იყოს ის, ხო? როგორც პავლე მოციქული ამბობს, ხო? მობაძავ ჩემ და იყავით ვითარცა მე ქრისტესა. კი, ეს კარგია და ეს თითოეულ ადამიანზეა დამოკიდებული თუ მოახერხებს თითოეული ადამიანი და სხვა ადამიანს მის სიკეთეებს, სხვა ადამიანის სიკეთეებს წარმოაჩენს, მაგრამ თვითონ ადამიანს შინაგანად პიროვნებას არ უნდა ჰქონდეს ქრისტიანს თვითონ სწრაფო ამისკენ, იმიტომ რომ ჩვენ უფალმა გვითხრა რომ მე თუ მდევნეს თქვენს გდევნეს. მაშინ არის ეკლესია ძლიერი, როდესაც ეკლესია იდევნება. მაშინ არის ქრისტიანი ძლიერი, როდესაც ის დევნილია. მაშინ არის მისი ძლიერება, როდესაც ის უძლურია. საოცარია ქრისტიანობა, რამე თუ ქრისტიანობა დგას მსახურებაზე. მაცხოვარს არსად არ უთქვამს, რომ ვერ იქნები პირველი და ვერ იქნები გამორჩეული. არა, იქნები პირველიც და იქნები გამორჩეულიც, მაგრამ უნდა იყო უკანასკნელი. მაგრამ ეს უკანასკნელობა, როგორი უკანასკნელობა? ანუ შენ უნდა ცდილობდე, რომ ემსახურო ყველას, თითოეულ ადამიანს. უნდა ცდილობდე, რომ ყველაფერს აკეთებდე იმისათვის, რომ თითოეული ადამიანისთვის იყო შენ მაგალითი სიყვარულისა. და შემდგომად ამისა უკვე მათი მხრიდან შეიძლება გაჩნდეს სურვილი, რომ მოგბაძონ, რომ მათაც ეს გააკეთონ, მაგრამ შინაგანი ამბიცია კი არ უნდა ჰქონდეს ამის. არამედ პირიქით, უნდა იყო ქრისტესთან და ქრისტესთან მყოფობა თავისთავად მოიტანს ამ შედეგს. რატომ იყო, რომ მამები უდაბნოში გადიოდნენ, არა, უკაცრიელ უდაბნოებში ცხოვრობდნენ, ისეთ ადგილებს საერთოდ, სადაც არანაირი, ესე ვთქვათ, თანამედროვე ხელშესაწყობი პირობები მათ არ ჰქონდათ, ხო? არც ღუმელი ჰქონდათ, არც ამინძე იყო მთლიანად დამოკიდებული და ხშირად იყო ეს ხორშაკი ქარი და რაღაცა საშინელი ამინდები. ასეთ უდაბნოებში ცხოვრობდნენ და რამდენი ადამიანი მიდიოდა მათთან. უამრავი ადამიანი, რატომ? რა იყო ამის განმაპირობებელი? იყო ის, რომ ისინი ღვთისმსათნო ცხოვრობდნენ და სადაც არის ღვთისმსათნო ცხოვრება, იქ ღმერთი აუცილებლად განამრავლებს მადლს. და ასე მრავლდებოდა მონასტრებში მადლი. ამიტომაც ჩვენ სწორედ მაშინ ვართ ბედნიერები, როდესაც ვართ დევნილები. და დევნილობა ეს არის ნიშანი ქრისტიანისა. როდესაც სიმართლისთვის იდევნები, ესე იგი შენ ჭეშმარიტად ქრისტიანი ხარ. დიახ, დიდი მადლობა. სამწუხაროდ უბრალოდ არაფერს არ აღშავებ და იდევნები ეგ არის ცუდი დღეს 2019 წელია და მაინც ისეთი შემთხვევაა, რომ ადამიანებს არაფერი არ უნდათ, უბრალოდ წესივრად და თავის სრულ ცხოვრობენ, მაინც იდევნებიან, იმიტომ რომ რაღაცნაირად სხვანაირად ბოროტულად დაიწერა ეს ქვეყანა და ძალიან ცუდი მიმართულება აქვს აღებული, თუნდაც იმ მხრივ რომ რაღაცა ერთმანეთთან ურთიერთობა აქვს ისეთი გართულებული ადამიანს, რომ ერთობა საერთოდ დაიკარგა და ადრე იყო ხოლმე რომ რაღაც ბევრი ადამიანი მეგობრობდა და დღეს ცოტაც ვერ მეგობრობს ერთმანეთთან, 2-3-იც ვერ იკრიბება, თორე ღმერთი აუცილებლად იქნებოდა ჩვენთან და რაღაცნაირად ღმერთი სულ არის ჩვენთან, მაგრამ მაინც იქიდან გამომდინარე ჩვენ სულ ვტკენთ ხოლმე გულს და ძალიან ცუდი არის და თუ შეიძლება მამო კიდე რამეს თუ დაამატებთ და ისეთი ხალხი გვიყურებს ეხლა დააპოსტეს რომ ბატონო ბონდომ დააპოსტა ეხლა ჩვენი უფროსი არის და ძალიან უყვარს ხო იცი და თუ დაალოცავთ და რა ვიცი ეხლა ზივარო და სიამოვნებით უსმენო რა და ღმერთმა დალოცოს გაახარო ძალიან კარგი პიროვნებაა და ღმერთმა დალოცოს ყველა ადამიანი, თითოეული ადამიანი, რომლის გულშიც არის სიყვარული. ღმერთმა დალოცოს თითოეული ადამიანი, რომლის გულშიც არ არის სიყვარული და უსურვებ, რომ მის გულშიც ყოფილიყოს სიყვარული. ჩვენ ყველანი ერთნი ვართ, უკლებლი ყველანი ერთნი ვართ და ყველას ერთმანეთის წინაშე გვაქვს პასუხისმგებლობა. ამიტომაც არის, მე როდესაც ცუდს ვამბობ სხვაზე, ამით საკუთარ თავსაც შეურაცხყოფ, რამე თუ ჩვენ ერთნი ვართ და ყველას ერთმანეთის წინაშე გვაქვს პასუხისმგებლობა. რა გვაქვს გასაყოფი
ქრისტეს ერთი ეკლესიის წიაღში ვართ, ხო? სიყვარული, განა რა დაგვავალა სხვა უფალმა გარდა სიყვარულისა, ხო? სიყვარულია ჩვენი ვალდებულება, ჩვენი მოვალეობაც, რა გვაქვს გასაყოფი? მას შევეჯიბროთ სიყვარულში ერთმანეთს. ვინ უფრო მეტად შეიყვარებს, ვინ უფრო მეტად პატივს ცემს, ვინ უფრო მეტად ემსახურება. მოდი ამაში შევეჯიბროთ. ამაზე გავაკეთოთ გადაცემებით. ამისთვის დავჯდეთ მაგალითად თოქ-შოუებში და უმტკიცოთ ერთმანეთს, მე უფრო მიყვარხარ თუ არა, შენ უფრო გიყვარვარ და საქმე დავანახოთ, რომ მე უფრო მიყვარს. მეტი ანდერძად უფალს ჩვენთვის არაფერი დაუტოვებია გარდა სიყვარულისა. და ჩვენ რატომღაც ეს სიყვარული გვერდზე გადავდეთ და დავიწყეთ ცხოვრება უსიყვარულობით. და ამ უსიყვარულობამ ისე დაგუქანცა, მივიღეთ შედეგად ბოროტება, მივიღეთ შედეგად შური, მივიღეთ შედეგად ლანძღვა, მივიღეთ შედეგად მრავალი ბოროტებანი, რომლებიც გამეფებულია სამყაროში. ეს ყველაფერი უსიყვარულობის შედეგია, თორემ მოსიყვარული ადამიანის გულში არ არის ბოროტება, არ არის ბოროტის მსურველი მოსიყვარული ადამიანი. და როცა სიყვარულია გამეფებული ოჯახში, ეკლესიაში, საზოგადოებაში, ნებისმიერ იქ ყველგან ბედნიერება. ანუ ადამიანური გაგებით, ადამიანური ლოგიკით, როგორ შეიძლებოდა ბედნიერნი ყოფილიყვნენ მოწამეები. აი ადამიანური ლოგიკით ეს ბედნიერება ხომ ვერ იქნებოდა. წარმოიდგინე, ტყავს გაძრობენ, ცეცხლში გაგდებენ, გშანთავენ, ძვლებს გიმტრევენ, გლანძღავენ, გაფურთხებენ, გაგინებენ და შენ ამბობ, რომ მე ბედნიერი ვარ და მიყვარხარ, გახარებული ხარ. შეიძლება ადამიანური გაგებით სიხარული მოგიტანოს ლანძღვამ, ადამიანური გაგებითა და ადამიანური ლოგიკით შეიძლება ძვლების დამტრევამ და ცეცხლში დაწვამ სიხარული მოგიტანოს, ადამიანური გაგებით არა, მაგრამ ქრისტიანული გაგებით კი. რატომ? იმიტომ რომ ადამიანი არის მარადიული სიყვარულისთვის შექმნილი. და როდესაც აი უწმინდეს მოწამეებს უყვარდათ მარადიულად ქრისტე, ისინი აი ამ წიაღში ხორციელი ტანჯვის, თუნდაც ხორციელი შეპყრობილობის წიაღშიც იყვნენ ბედნიერები, რამე თუ მათ გულში იყოს სიყვარული. სიყვარული სულისთვისებაა და როდესაც სიყვარული მძლავრია ადამიანში, მას ვერანაირი ხორციელი სიდუხჭირე, ვერანაირი ხორციელი სივიწროვე ვერ ავნებს, არამედ მის გულში ყოველთვის ბედნიერება იქნება, ვის გულშიც არის სიყვარული ღვთისა და სიყვარული ადამიანისა. სადაც არ უნდა იყოს, რომელ ადგილასაც არ უნდა იყოს ის. ის რა არის ერთი განსხვავება არის აი დროის დევნასა და ამ დროის დევნაში, იმიტომ რომ რა ხდება, იცით, წინათ ვინც ცუდად გეპყრობოდა, მას არ ქონდა პრეტენზია, რომ ქრისტიანი იყო და დღეს ვინც ცუდად გექცევა, აუცილებლად პრეტენზია აქვს, რომ მაგარი ქრისტიანია და სადღაც მიღებული არის როგორც მაგარი ქრისტიანი და ეკლესიის მაგარი შვილი. აი ამ შემთხვევაში აი ეგ პრობლემა არის უბრალოდ და ძალიან გულსატკენი არის, იმიტომ რომ აი ის რომ რაღაცა მტერი გებძვის კიდე სხვა არის, მაგრამ ის რომ შიგნით შენიანი და აი შენი მშობელი იქნება ეს შვილი თუ ძმა და აი აქედან რომ მოდის გულიწკენა, ეგ არის ცუდი, იმიტომ რომ მე თუ თქვენ არ მაღიარეთ, მამო, ვინც მიცნობთ, ხო? და ადამიანთა შედეგი თქვენ წინაშე ვიღაცა სულ არ მაღიარებს, ვინც ჩვენი მტერია რა და ამაზე პირიქით დაიწერს რაღაცა ქულებსაც დაიწერს და ყველაფერს აქეთ შემომიბრუნებს, ხო? და მეტყვის რომ მოიცა რა შენ ის არა ხარ, აი რაღაცა იმათ რო თავს აკლავ და ჯერ იმათმა გაღიაროს და მე მოდი რა მე და ეგეთი დაჩაგრულები ძალიან ბევრი არიან დღეს ეს ყველაფერზე მაქვს ლაპარაკი მე ხა ეკლესიას კი არ გადავეკიდე ამ იმას ხო ხდებით აი ყველგან ეს მასწავლებელი იქნება სკოლაში სიტყვაზე დირექტორისგან არის დაჩაგრული სადღაც ფედერაციაში ფედერაციის პრეზიდენტისგან ვიღაც შეიძლება ტრენერი არის დაჩაგრული და ასე შემდეგ და ხშირად არის ხოლმე მაგალითი მაქვს უამრავი კარგად მოიქცევი ელემენტარული ადამიანს და ხვალე უკვე როგორ გჩაგრავს ის თავის გონებაში რომ ფიქრობს რომ თვითონ როგორიც არის რომ ეს რატო მომექცა კარგად მე მგონი ამას ამის უკან რაღაცა ექნება აუ აქ მიზეზი არის რაღაცას ფიქრობს და უკვე ვეღარ ექცევი კარგად იმიტომ რომ რაღაცა არის ფიქრობს ხვალ რა არ იმას ქნას აქვე რაღაცა ჩირქი არ მოგზდოს ჯობია რომ შენთვის იყო აი ამ შემთხვევაში მამო ყველა დაკომპლექსებული და ესე ჩაკეტილები ვართ მაგის გამო და ვერ ვაკეთ არ გეძლევა ადამიანს იყო კარგი იმის უფლება რა გარემოც არ გაძლევს და გარშემოყოფი ადამიანები რა სულ ეჭვის ქვეშ ხარ და სულ ვიღაცის იმის ქვეშ ხარ რა ქვია მიზნის ქვეშ ის ცუდი კაცი ეს კაცი აი მართლა დავიღალე გეფიცებთ ყველაფერს ყველგან აი ეგეთი სიტუაცია არის უბრალოდ იო კაი მადლობა ღმერთს მე გამიმართლა ჩემ მეგობრებს და იგლუმყოფში რომ სიტყვაზე ეგრე არ ვარ იმიტომ რომ სულ თავს ვიცავ ხოლმე და რომ არის ეთქო ვეღარ ვამჩნევ უკვე იმდენი იყო რომ სულ ყველგან აი რაც ვერ შეძლეს თვითონ შე რო შეძელი შემდეგ ეჭვის თვალით გიყურებენ აუ შეძელი თუ რამის გამო შეძელია რაღაცა ანუ აი რაღაცა ესეთი ის ხდება დიახ წმინდა მღვდელმთავარი ბასილი დიდი ბრძანებს რომ ჯერ კიდევ რომელიც რამდენი საუკუნის წინ რომ გაჰქრა სიყვარული ძმათა შორის საერთოდ ქრისტიანული გაგებით
დევნას აქვს და ესეთ ან შევიწროებას მაგალითად აქვს ორი სახე ხო, ორი წინაპირობა. ერთი, როდესაც მაგალითად სიმართლისთვის იდევნები, იმიტომ რომ სიმართლის თქმელი და სიმართლის გადაგებელი ხარ და ამის გამო გდევნიან, იმიტომ რომ ბოროტი მძლავრობს შენზე და მეორე, უსამართლოდ იდევნები. ანუ არაფერი დაგიშავებია, საერთოდ წმინდა ცხოვრობ, უბიწო ცხოვრობ, მაგრამ ასე უსამართლოდ იდევნები, ხო? ანუ ეს თუ ავიღებთ პირველს, როდესაც მაგალითად რაღაცა დააშავე და იდევნები, ეს არის მიზეზშედეგობრივი, მაგრამ თუ ავიღებთ მეორეს, როდესაც არ დაგიშავებია და ამისთვის იდევნები და მაგალითად ილანძღები, ეს არის უკვე მიმსგავსებულობა ქრისტესთან. საერთოდ ქრისტიანობა არ საუბრობს იმაზე, თუ როგორ ფიქრობს სხვა ადამიანი, თუ რატომ იქცევა სხვა ადამიანი ესე. ქრისტიანობა საუბრობს იმაზე, თუ რა არის კარგი. არა ის რა არის ცუდი, არამედ რა არის კარგი. და კარგი არის ის, რასაც გვეუბნება უფალი. და კარგი არის სახარებისეული სულისკვეთება. როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით სახარებისეული სულისკვეთება? არის შემდეგი, რომ როდესაც მე ვინმე უსამართლოდ მდევნის, მე ამით ვემსგავსები ქრისტეს. იმიტომ რომ ჩემთვის უპირველესი მაგალითი უსამართლოდ დევნისა არის ქრისტე. და მისი მოთმინება არის ასევე ჩემთვის უპირველესი მაგალითი, რომ თუ მე ვიღაცამ მდევნის, მე ამით ქრისტეს ვემსგავსები, მე ამით მისი სიყვარულის ნაწილი ვხდები. თუ ვიღაცა მაგალითად სამართლიანად მდევნის და მე რაღაცა დავაშავე და ვიდევნები, ეს მიზეზშედეგობრივი მოქმედებაა ჩემი ცხოვრებისა და ესეც მე რაღაცას მასწავლის. ესეც მე მახედებს მომავალში, რომ მე თუ შეცდომისთვის პასუხი მივიღე, ხვალ ზეგ უნდა ვეცადო, რომ ეს შეცდომა აღარ გავიმეორო. და თუ ასე ვეცდები და აღარ გავიმეორებ და მაინც ვიღაცა ისევ ჩემ დევნას, ჩემ შევიწროებას დაიწყებს, მე უკვე ეს მიმამსგავსებს ჩემთვის ყველაზე საყვარელ ღმერთს. და ეს იქნება ჩემთვის ყველაზე დიდი ნუგეში. ყველაზე დიდი ნუგეში რა არის ადამიანისა, რომ იგი გავდეს ღმერთს. და ამიტომაც ჩვენ უფალმა სწორედ ამისკენ მოგვიწოდა, რომ გავდეთ ზეციურ მამას. და მას არ უთქვამს, რომ თქვენ აი შეძლებთ და იქნებით ისეთები, რომ არაფერს არ დააშავებთ ცხოვრებაში. მას ეს არ უთქვამს ჩვენთვის. არამედ პირიქით მოგვიყვა შესანიშნავი ამბავი და იგავი უძღებიშვილის შესახებ. მან ის გითხრა, რომ მე ყოველთვის მზადა ვარ მიგიღო. დაცემული, ცოდვილი, მრავალ სიკეთეთა გამბნეველი, მაგრამ ყოველთვის მზადა ვარ მიგიღო. და გაგხადო ისეთი, რომ შენ გახდე ყოვლად წმინდა სამებაში მეოთხე, ანუ 64 რაც არის რა, ღმერთთან ერთად თანასუფევაში, თანაზიარებაში ხო. მე ასეც გაგხდი. მაგრამ მე ყველანაირს მიგიღებ შენ. მე მოგიწოდებ რომ გახდი ასეთი. უფალი გვეუბნება რომ გახდი ასეთი, როგორიც მამაი ჩემის ესათა ისრულავს, მაგრამ მე მზადა ვარ მიგიღო ყველანაირი. დაცემული, ცოდვილი. ყველანაირი მზადა ვარ მიგიღო. ეს არის ეკლესია. ეკლესია ამას ეუბნება ადამიანებს, რომ ეკლესია მზადაა მიიღოს ყველა მის წიაღში. უკლებრივ ყველა, ნებისმიერი ცოდვის მქონე ადამიანი. ეკლესია მონანულთა კრებულია და არა მართალთა. მართალთა კრებული ეს არის ზეცათა შინა, რომლებიც სწორედ სინანულით განმართლდნენ ღვთის წინაშე. მონანულთა კრებულია ეკლესია და ჩვენ ეს გვავიწყდება, რომ მონანულთა კრებულია და ჩვენ სწორედ ამას უნდა ვეუბნებოდეთ ერთმანეთს, რომ თუ შეგეშალა არაუშავს ქრისტე მზად არის გულში ჩაგიხუტოს. არც ეთი საყვედური და არც ეთი წყენა უძღებიშვილის მიმართ. არც ეთი საყვედური და წყენა რა, იგავში არსად არ ხვდებით ჩვენ, რომ ეუბნებოდეს სადმე მამა საკუთარ შვილს, რომ ეს როგორ გააკეთე ან რანაირად გააკეთე. არა, პირდაპირ გულში იხუტებს. არც ეთი საყვედური და არც ეთი წყენა იმ მეძავისადმი, რომლის ჩაქოლვასაც აპირებენ. არამედ ეუბნება, რომ არც მე განგიკითხავ წადიდან უღარ ცოდავ, ჯერ მიიღო ის მამობრივი სიყვარულით, ჯერ გულში ჩაიხუტა ის მეძავი და შემდგომ ასწავლა და დაარიგა. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჯერ ქვას ვესვრით და მქვით, რომ თავს განუტვინავთ, შემდგომ ვიწყებთ უკვე ჭუის სწავლებას და დარიგებას. არა, ქრისტიანული დარიგება არის ის, რომ ჯერ მიიღო და გულში ჩაიხუტო, ხოლო შემდგომად ამისა უთხრა და ასწავლო. რაც უფალმა გააკეთა მეძავთან შემთხვევაში, რომ არც მე განგიკითხავ, წადი და ნუღარ სცოდავ. ძალიან დიდი მადლობა მამაო იმისათვის რომ ესე ლამაზად და ესე კარგად ისაუბრეთ სამწუხაროდ დრო ჩვენი ამოიწურა თორე ძალიან დიდხანს გისმენდით და ძალიან სასიამოვნოა რომ გსტუმრობთ ესე ხოლმე და რა ვიცით ხშირად მადლობა თქვენ მოწვევისათვის და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის და მადლობა ყველა ადამიანს ვინც ჩვენს ცხოვრებაში არის და არსებობს იმისთვის რასაც ისინი საკუთარი სიყვარულით გვასწავლიან. ეხ დიდი მადლობა მამაო და გული არ დაგწეთ ზუსტად ვიცი რომ ბევრი ადამიანის გულებს შეეხო ეხლა ეს თემა და ეს კითხვები რაც მე დავსვი და რაც მამაო მისაუბრა რა თქმა უნდა და აუცილებლად იქ ვიქნებით ვიღაცაზე ნაწყენი ვიღაცა გაწყენებთ მაგრამ
არ ვაშოს ეს ყველაფერი ჩაივლის და მთავარია რომ ამ ყველაფრიდან რაღაცა გამოიტანოთ ის დასკვნა რომ თქვენ იმ სიკეთის კეთება ვისაც სხვას როცა უკეთებ ხო არ შეწყვიტოთ აი უნდა გააგრძელოთ 10 მაგათ 100 მაგათ და შენ ყველაფერი იქნება კარგად იმიტომ რომ მეორე ადამიანისგან წინააღმდეგობა იმიტომ მოდის რომ შენ კარგი აღარ გააკეთო შემდეგში და რაღაცა მოგბეზდეს და ვიღაცის მიმართ ხელი ჩაიქნიო და არ ჩაიქნიო და ესე გააგრძელეთ ცხოვრება და ბედნიერებას გისურვებ და აუცილებლად იქ დაიჩაგრებით არა უშავს ყველა დაიჩაგრა თქვენ ნებისმიერ წმინდანის ცხოვრებას გადახედეთ და ვინც არ დაჩაგრულა ნახეთ არ არსებობს ეგეთი წმინდანი ეგ არის ზუსტად ეგეთი უნდა ხარ ღმერთს აი დრო გადის და აქ ამბავი წყდება ამ დროზე არ ვიცი და კარგად ზანდებოდით გემშვიდობებით დროებით მე გახდით გიორგი დარასელი მამა თეიმურაზ ქორიძე იყო და კარგად ზანდებოდით